მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩემი YouTube-ის ახალი არხი. არავითარ შემთხვევაში არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, იმიტომ რომ დღევანდელი ვიდეოც და მომდევნო ვიდეოებიც, რომელიც ამ არხზე აიტვირთება, იქნება ძალიან საინტერესო, ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ გამოტოვოთ. მოკლედ, რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, დღეს მინდა გავაკეთო unboxing-ი. აი ამ ყუთისა ეს არის BH Cosmetics-ის ყუთი, რომელსაც ძალიან დიდი ხანი ველოდებოდი. მოკლედ, დღეს მინდა განხილვა ყველა პროდუქტი, რომელიც გამოვიწერე BH Cosmetics-ის ოფიციალური საიტიდან. პირველად ვიყენებ BH Cosmetics-ის პროდუქტებს და ძალიან მაინტერესებს, როგორი ხარისხია, როგორი პიგმენტაცია ექნება თვალის ჩრდილებს და ასე შემდეგ. ინტერნეტში ძალიან პოპულარულია ეს ბრენდი და მეც მინდოდა რომ დამეტესტა, თუმცა თქვენთან ერთად ხელი არ ვახლე არც ერთ პროდუქტს, არც ერთ თვალის ჩრდილს მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მინდოდა ეს, იმიტომ რომ პირველად მინდოდა თქვენთან ერთად დამეტესტა. მოკლედ, ეხლა დავიწყოთ ცალ-ცალკე თითოეული პროდუქტის განხილვა. პირველ რიგში მინდა გითხრათ ცოტა რამ BH Cosmetics-ის შესახებ. ეს არის ამერიკული ბრენდი, საკმაოდ პოპულარული ამერიკაში და ევროპაში. გადის drugstore-ში, იმიტომ რომ საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასია. საშუალოდ თვალის ჩრდილები ღირს $10-12. ტონალურიც $10. მოკლედ ამ ყველაფერს ცალ-ცალკე განვიხილავთ, როდესაც პროდუქტებს გაჩვენებთ. რაც შეეხება ხარისხს, ეხლა დავტესტავ, იმიტომ რომ ჯერ როგორც უკვე გითხარით, არასდროს დამიტესტავს BH Cosmetics-ი. ეს არის ასე ვთქვათ, პირველი შეხება ჩემი და BH Cosmetics-ის. ძალიან მაინტერესებს ხარისხი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ლაპარაკობენ ინტერნეტში ამ ბრენდის შესახებ და მეც მინდოდა რომ ჩემს თავზე დამეტესტა და თქვენთვისაც ასე ვთქვათ, მომეწოდებინა ინფორმაცია. გამოვიწერე USA to Georgia-ს დახმარებით, ჯერ გავუშვი ასე ვთქვათ, ამერიკის მისამართზე, შემდეგ ამერიკის ამერიკიდან ჩამოვიდა საქართველოში, ამას დაჭირდა დაახლოებით 3 კვირა. კიდევ რა, შიპინგი თუ გადაცდები $40 თუ $50 არის უფასო და მე გირჩევთ რომ აუცილებლად გადაცდეთ, იმიტომ რომ საიტზე თუ შეხვალთ ძალიან ხშირად არის ხოლმე ფასდაკლებები, ყოველთვის ამოწმეთ, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე სხვადასხვა ოფერები, ანუ შეთავაზებები, აქციები და ძალიან კარგი აქციებიც, იმიტომ რომ შეგიძლიათ ძვირადღირებული პროდუქტი ძალიან ხელმისაწვდომ ფასადად შეიძინოთ. პირველ რიგში პატარა თვალის ჩრდილებიდან დავიწყებ და პირველი არის ეს 16 ფერიანი თვალის ჩრდილი, რომელიც არის გადაწყვეტილი ძირითადად ნეიტრალურ ფერებში, აი ასეთი ფერებია. რაც შეეხება ფასს, ამ პალეტის ფასი არის $12. შემდეგი არის აი ეს ძალიან საყვარელი მარმარილოსებრ ყუთში მოთავსებული თვალის ჩრდილების პალიტრა, რომელშიც უფრო დახვეწილი ფერებია ჩემი აზრით. ამ ბოლო დროს ძალიან პოპულარული გახდა ეს მარმარილოს ეფექტი, იმიტომ რომ როგორც გახსოვთ, Revolution Beauty-ს თვალის ჩრდილების ერთ-ერთი პალიტრაც სწორედ ასეთ кейსში იყო, თუმცა მისი დიზაინი ბევრად უფრო მომწონა, ვიდრე ეს რაღაც ჩამოქებულია და დიდად არ მომწონს. ნელ-ნელა ვინაცვლებთ უფრო და უფრო დიდი პალეტებისკენ და შემდეგი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პალეტი BH Cosmetics-იდან, ეს არის Take Me Back to Brazil, რომელშიც არის გაერთიანებული 35 ფერი და ეს ფერები არის ვაუ! ეს პალეტი აშკარად გამოირჩევა ფერადი და საზაფხულო ფერებით, რომელიც ნამდვილად მოგვაგონებს ბრაზილიას. ჩემი აზრით, ამას ძალიან ხშირად გამოვიყენებ ზაფხულში, ჩემი ფერადი და ხასხასა და ხალასი მაკიაჟისთვის. და ბოლო პალეტი ამ ამანათიდან არის 26 ფერიანი Nuvo Neutrals, რომელიც არის ჩემი ფავორიტი, იმიტომ რომ შიგნით არის რაღაც საოცარი ფერები. მზად ხართ? ნახეთ როგორი დახვეწილი და როგორი საჩემო ფერებია. უკვე მიყვარს ეს პალეტი. არ შეიძლება რომ ეს არ გამოვიყენო და უბრალოდ ჩამოვკიდო მაგალითად კედელზე და ვუყურო ყოველ დილით. ხო შეიძლება? რაც შეეხება ამ 26 ფერიანი პალეტის ფასი არის
$18. Როგორც ხედავთ, ფასები არ არის ძალიან ძვირი. ნამდვილად ხელმისაწვდომია. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ ამერიკის და ევროპის ბაზარს, სადაც კოსმეტიკა ძალიან ძვირი ღირს, შეიძლება ჩვენ ლარის ეკვივალენტში ყველაფერი გვაჩვენოს ძვირი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქაურებისთვის, უცხოელებისთვის ეს ნამდვილად არ არის ძვირი. BH Cosmetics-ი შედის drugstore make-up-ში, თუმცა, არ ვიცი, ხარისხზე ჯერ არ ვილაპარაკებ, სანამ არ დავტესტავ. ეხლა უნდა გადავიდე ტონალურზე და ტუჩსაცხზე, ეს არის ბოლო ორი პროდუქტი, რაც გამოვიწერე ამ ამანათიდან. რაც შეეხება ტონალურს არის BH Liquid Foundation Naturally Flawless. ესე ქვია და ფერი არის Ivory Beige. არ ვიცი ეს როგორ დაჯდება, იმიტომ რომ ვუყურებდი ძალიან ბევრ ასე ვთქვათ swatch-ებს YouTube-ზე და ამის მიხედვით ავარჩიე ფერი, მაგრამ ნამდვილად არ ვიცი. ჩემი აზრით დამაჯდება ყოველ შემთხვევაში მანამ სანამ რუჩს მივიღებ, იმიტომ რომ მაინც ღია ფერი ჩანს. და ბოლო პროდუქტი არის ტუჩსაცხი, რომელსაც ქვია Rosy Ray. რა თქმა უნდა, ისევ ჩემი საყვარელი ფერი. დავიწყოთ თვალის მაკიაჟით და უკვე ამის შემდეგ გადავალ სახის მაკიაჟზე, იმიტომ რომ ხშირად მესურება ხოლმე, როდესაც თვალის ჩრდილებს ვისვამ და გამოვიყენებ ამ პალეტს, რომელიც ჩემი ფავორიტია და რომელიც ყველაზე მეტად მომეწონა. მართალია არ მინდა ამის გამოყენება და ძალიან მენანება, მაგრამ რას ვიზავ, მაინც უნდა გამოვიყენო, ამიტომ ჯობს, ასე ვთქვათ, რევიუს ვიდეოში სწორედ ეს პალიტრა დავტესტო, რომელსაც ასევე ძალიან დიდი განხილვა აქვს. აქვე მინდა გითხრათ, თუ როგორ ვირჩევ ხოლმე პროდუქტებს, როდესაც შევდივარ ახალი კოსმეტიკის, ჩემთვის ახალი კოსმეტიკის საიტზე და მინდა ვთქვათ დავტესტო მისი პროდუქტები. რა თქმა უნდა, ვცდილობ გამოვიწერო მათი საუკეთესო პროდუქტები. ძალიან ხშირად კომპანიებს ვებგვერდზე აქვთ ესეთი გრაფა best sellers and the most popular. სწორედ ამის მიხედვით ვირჩევ ხოლმე. ხო, ასევე კიდევ აქვთ რევიუების მიხედვით, მაგალითად Revolution Beauty სწორედ რევიუების მიხედვით ჰქონდა დაყოფილი და სწორედ ყველაზე დიდი რევიუ, ყველაზე ბევრი რევიუ, რომელსაც ჰქონდა ის პროდუქტები გამოვიწერე და ნამდვილად როგორც ნახეთ, არც ერთი პროდუქტით არ დავრჩი უკმაყოფილო. აი, ამის შემთხვევაში BH Cosmetics-ის შემთხვევაში აქ იყო დაყოფილი როგორც best sellerები და სწორედ ამ პროდუქტებიდან ავარჩიე და ამის მიხედვით გამოვიწერე. მოკლედ, ეს არის ერთ-ერთი best selleri BH Cosmetics და მოდი ახლა დავიწყოთ რომელი ფერით? აი ამ ფერით. აი ამ ფერით მინდა დავიწყო, რომელიც არის ასე ვთქვათ ჭუჭყიანი ვარდისფერი. ახლა დავიწყოთ თვალის ჩრდილის გადანაწილება და ნახოთ თუ რამდენად პიგმენტურია ის. ვერ ვიტყვი რომ ძალიან პიგმენტურია, ნამდვილად. მახსოვს Revolution Beauty ოდნავ რომ დავიტანე როგორი პიგმენტური იყო და როგორი ინტენსიური ფერი ჰქონდა. რასაც BH Cosmetics-ზე ნამდვილად ვერ ვიტყვი. ჯერჯერობით შთაბეჭდილება დიდად არ მოუხდენია ამ თვალის ჩრდილების პალიტრას ჩემზე, თუმცა ვნახოთ მუქ ფერებზე რო გადავალ, მაშინ როგორი შედეგი ექნება. თუმცა ესეც არის ძალიან ინდივიდუალური, იმიტომ რომ ზოგს არც მოსწონს ინტენსიური ფერები და ურჩევნია რომ ესე ნაზად და ლაითად დაიტანოს თვალზე. თუმცა თუ განვიხილავთ მის ხარისხს, მის ინტენსიურობას, მის პიგმენტურობას, მაშინ 10-დან 10-ით ნამდვილად ვერ შევაფასებ. ამ ვიდეოს ბოლოს გამოვაცხადებ კოდალის ზისგან დამცავი სერიის გამარჯვებულს. უფრო სწორად ავარჩევ თქვენთან ერთად კომენტარებიდან და ვნახავთ ვინ იქნება ამ ძალიან მაგარი სერიის მფლობელი. ეხლა გავაგრძელოთ ისევ თვალის ჩრდილის დატანა, ფუნს. ნახოთ აბა როგორი იქნება თვალზე. მოკლედ, ანალოგიურად, არც ეს არის ძალიან დიდად პიგმენტური, რა თქმა უნდა, უფრო მუქი არის ვიდრე წინაფერი, თუმცა ვერ ვიტყვი რომ ძალიან პიგმენტურია, მაგრამ როგორც უკვე გითხარით, ეს არის ძალიან ინდივიდუალური, ზოგს სწორედ ეს მოწონს რომ არ არის ძალიან პიგმენტური, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო რომ ძალიან მარტივად იშლება. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ხარისხს განვიხილავთ თვალის ჩრდილებისა, თუ რამდენად კარგად იშლება თვალის ჩრდილი. მოდი ახლა კიდევ უფრო მუქ ფერს დავამატებ, იმიტომ რომ ცოტა სიმუქე მინდა მაკიაჟში, ძალიან ღიაა ჩემთვის ეს. ხილად გადავანაწილებ შიდა კუთხის მიმართულებით, რომ არ დაფაროს დანარჩენი თვალის ჩრდილები.
ძალიან მარტივი ხრიკი თუ როგორ გავხადოთ cut crease-ი, ასე ვთქვათ, გარდამავალი კორექტორიდან თვალის ჭრდილისაკენ. შეგიძლიათ ესე ბოლოში ხელით დააფიქსიროთ. და ვსა, უკვე გარდამავალი ხდება. ეხლა წინ დავიტან ასე ვთქვათ, ბზინვარე თვალის ჭრდილს და ბოლოში დავიტან იმას, რაც ბოლოს გამოვიყენე, ანუ ყველაზე მუქ თვალის ჭრდილს. როგორც გეკითხარით, ბოლოში გამოვიყენებ ყველაზე მუქი ფერის თვალის ჭრდილს და ოდნავ გადავანაწილებ cut crease-ის მიმართულებით, რომ გარდამავალი იყოს ეს ორი ფერი ერთმანეთში. თვალებს თითქმის მოვრჩით, ქვედა ქუთუთი დაგვრჩა, თუმცა ჯერ უნდა დავიტანოთ ტონალური, შემდეგ კორექტორები და უკვე ამის შემდეგ გადავალ ქვედა ქუთუთაზე. ეხლა კი დავტესტოთ ჩვენი ტონალური, რომელიც ძალიან მაინტერესებს როგორ იქნება. ეს როგორ უნდა ესე იხსნება? ანუ პირდაპირ ესე უნდა დავიტანო ამ ჭხირით, კი არა და ჯოხით. Ну, პირველ რიგში რაც შემიძლია ვთქვა არის ის, რომ ფერი ზუსტად შემირჩევია, ზუსტად ჩემი კანის ფერია. რაც შეეხება ხარისხს, ვატყობ, რომ არის ცხიმიანი ტექსტურის, რაც მშრალი კანისთვის ძალიან კარგია, თუმცა დიდი პიგმენტურობით და დიდი დაფარვით ნამდვილად არ გამოირჩევა ტონალური. თვალის ქვემოთ სპონჟით გადავინაწილებ, იმიტომ რომ ფუნჯით კარგად ვერ ვუდგები, ასე ვთქვათ. თან სპონჟი ძალიან კარგია, თუ ზედმეტად ცხიმიანი ტონალური შეგხვდათ, ზედმეტ ცხიმს, ასე ვთქვათ, იწოს და უფრო ერთგვაროვანი ხდება შემდეგ კანზე ტონალური. აი თავიდან რომ წავისვით, თითქოს ძალიან ცხიმიანი იყო, თუმცა სპონჟმა ნამდვილად დაარებული რა ცხიმიანობა და ეხლა ნორმალურია. ყოველ შემთხვევაში ლოყები როგორც იცით, მაქვს საკმაოდ მშრალი, ამიტომ ცოტა ცხიმიანი კონსისტენციის ტონალური მიხდება კიდეც, მაგრამ განსხვავებით შუბლისგან შუბლზე დღის ბოლოს იმდენად მიფრიალებს ხოლმე შუბლი, რომ მირჩევნია, რომ ასე ვთქვათ, ძალიან მატი და მაღალი დაფარვის ტონალური წავისვა. თუმცა ამ შემთხვევაში, როდესაც ვიყენებ ცხიმიანი კონსისტენციის ტონალურს, შუბლზე ვიფიქსირებ ხოლმე პუდრით და შესაბამისად ცხიმიანობა უკვე რეგულირდება. რუჟისთვის გამოვიყენებ Revolution Beauty-ს რუჟს, რომელსაც ასევე ჰაილაითერიც მოყვება, თუმცა დღეს ამ ჰაილაითერს არ გამოვიყენებ. ასევე გამოვიყენებ Revolution Beauty-ს blush palette-ს და დავიტან ყველაზე ღია ფერის blush-ს. რაც შეეხება highlighter-ს, გამოვიყენებ ჩემს Ofra-ს highlighter-ს, რომელიც არის საოცრად პიგმენტური და ძალიან ბზინვარე. და ასევე უნდა დავიტანოთ აი აქ, ეს არის ასე ვთქვათ ხიდი. თუმცა არავითარ შემთხვევაში არ დაიტანოთ აი ამ ადგილზე, რადგან ეს არის სწორედ ის ადგილი, სადაც იზრდება ზოგადად კეხი, ამიტომ შეიძლება ვიზუალურად უფრო კეხიანი ცხვირი გამოგიჩნდეს. შენიერია. სუნი აქვს არაჩვეულებრივი. აი რაღაც შოკოლადის სუნი აქვს და ლამის შემომეჭამოს. ფერიც დამეთანხმებით, რომ კარგი ფერია, თან ჩემი ფერი და მთლიანობაში ძალიან მომწონს. თან თუ გავითვალისწინებთ ფასსაც. აი ესე გამოიყურება ჩემი საბოლოო მაკიაჟი, მინდა რომ თქვენც შეაფასოთ. რაც შეეხება ჩემს საბოლოო შთაბეჭდილებას BH Cosmetics-ზე, მოკლედ თუ გავითვალისწინებთ ფასს, ნამდვილად არ არის ცუდი პროდუქტები, ვერ ვიტყვი რომ გავგიჟდი და ძალიან მომეწონა, ისევე როგორც Revolution Beauty, იმიტომ რომ ისიც დაახლოებით ამ ფასის კატეგორიაში გადის და ამ ორ შორის აუცილებლად Revolution Beauty-ს ავირჩევდი, თუმცა ნამდვილად ღირს დატესტვად და ნამდვილად ვერ იტყვით რომ
წყალში გადაყარით ფული თუ ამ კოსმეტიკას შეიძენთ. ყოველ შემთხვევაში ნამდვილად კარგი არჩევანი აქვთ, ფერების ძალიან დიდი არჩევანი და შეიძლება ასე ვთქვათ ექსპერიმენტობა ძალიან მაკიაჟის. ყველაზე მეტად რაც მომეწონა ეს არის ტუჩსაცხი, რომელიც ფასთან შედარებით ნამდვილად ძალიან კარგი ხარისხია. რაც შეეხება ტონალურს, თავიდან ცოტა სკეპტიკურად განვეწყე, იმიტომ რომ მეგონა ძალიან ცხიმიანი იყო და რაღაც ცუდად გადანაწილდებოდა კანზე, თუმცა საბოლოოდ, როდესაც სპონჟის გადავინაწილე, ნამდვილად კარგად დაჯდა. ფერიც ზუსტად ჩემი კანის ფერი აღმოჩნდა და ძალიან გამიხარდა. თვალის ჩრდილებს რაც შეეხება, ეს არის ინდივიდუალური, მე როგორც გითხარი, ძალიან მომწონს პიგმენტური ფერები და მაღალი, ასე ვთქვათ, პიგმენტაციის მქონე ფერები. თუმცა ზოგ ადამიანს მოწონს უფრო ლაითი და შესაბამისად თუ არ გინდათ ძალიან მკვეთრი მაკიაჟი, მაშინ თამამად შეგიძლიათ გამოიწეროთ BH Cosmetics-ის თვალის ჩრდილები. ჩემი შეფასება იქნება 10-დან 8 BH Cosmetics-ისთვის და ნამდვილად ვუწევ რეკომენდაციას, თუმცა უფრო უკეთესი ხარისხის შეძენა შესაძლებელია იგივე ფასად. მოდი ახლა გადავიდეთ კოდალიზე, კოდალის საჩუქრებზე და ავარჩიოთ გამარჯვებული წინა ვიდეოს კომენტარებიდან. მეგობრებო, აი ეს არის ის ვიდეო, რომლის კომენტარებიდანაც უნდა შევარჩიო ერთ-ერთი გამარჯვებული და შემდეგ შევამოწმო, რამდენად აქვს სხვა პირობაც, ანუ მეორე პირობაც შესრულებული, ჯერ თვალდახუტული შევარჩევ ერთ-ერთ მათგანს და შემდეგ ასევე შევამოწმებ, აქვს თუ არა დასაბსქრაიბებული, ანუ გამოწერილი ჩემი არხი, რადგან ეს იყო მეორე, ასე ვთქვათ, პირობა. დავიწყოთ. და ეს ადამიანი არის თქვენთან ერთად ვნახოთ. ნინო შონია, რომელიც წერს მადლობა რჩევისთვის, ძალიან კარგი გოგო ხარო. დიდი მადლობა ნინო ესეთი კომპლიმენტისთვის. მოკლედ, შენ აგირჩიე, თუმცა ახლა უნდა გადავამოწმო, რამდენად გაქვს დასაბსქრაიბებული, ანუ გამოწერილი ჩემი არხი, ანუ Sazina vlogs. თუ არა და მე მომიწევს, რომ სხვა ადამიანი ავირჩიო. კი, ნინოს გამოწერილი აქვს ჩემი არხი. გილოცავ ნინო, შენ გახდი გამარჯვებული და გადმოგეცემა კოდალის, აი ეს საყვარელი გოგონები, ეს არის კოდალის სრულიად ახალი სერია, მზის განდამცავი სერია, SPF 30 ფილტრით, რომელიც ჩემი აზრით ძალიან გამოგადგება ზაფხულში იმისათვის, რომ თან დაიცვა თავი მზის მავნე ზემოქმედებისგან და თან ასევე მიიღო ძალიან კარგი რუჯი. მეგობრებო, ძალიან მაინტერესებს თქვენი შეფასება ჩემს დღევანდელ მაკიაჟთან დაკავშირებით, რამდენად მოგეწონათ ის, რომელი პალიტრა მოგეწონათ ვიდეოდან ყველაზე მეტად და ასევე მაინტერესებს ვინმეს თუ გაქვთ გამოყენებული BH Cosmetics-ის პროდუქცია ჩემი მაყურებლებიდან და როგორ შეაფასებდით მას, ანუ ხარისხი რამდენად მოგწონთ, რამდენად არ მოგწონთ, მოკლედ მინდა რომ ასე ვთქვათ კომენტარებში ვიჭორაოთ BH Cosmetics-ზე. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, კითხვები თუ გაქვთ აუცილებლად მომწერეთ კომენტარებში და იქ გიპასუხებთ. მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე დროებით.